ჩვენ მივდივართ გამომცემლობა სიესტასთან და ბატონ ზურაბთან. ბატონ ზურაბ, რას წარმოგვიდგენთ? მე არა მგონია რომ მიკერძოებაში ჩამითვალოთ ეს ჩემი მეგობრის სიგს, რომლის წარმოშობას მე კიდე სტუდენტობის დროიდან ვაკვირდებოდი. ეს იქნებოდა ძალიან დიდი ეპოსი, რომ ერლ მახვლედიანი არ გადართულიყო სხვა საქმიანობაზე, კინემატოგრაფი იყო ჩვენ კარგად იცი და შეიძლება სცენარების ავტორი. სტუდენტობის დროს მის ნაწარმოებებს, რასაც წერდა, რაღაც სურიალისტურთან ვაკავშირებდით. მაგრამ შემდეგ გაირკვა, რომ არავითარ იზმებთან მისი შემოქმედება არ ჯდება. მე ფიქრობ, რომ აი ეს ნაწარმოები ყოველ ქალაქში. ეს არის ფილოსოფიური, მე არ ვიტყოდი ტრაქტატი, მაგრამ უნდა თქვა ტრაქტატი დაწერილი ყოველგვარი ტერმინოლოგიის გარეშე. ბოლოს რო წავიკითხე, კიდევ რაღაც შრეები აღმოაჩინე, ისეთი, რომელსაც ადრე არ ვაკვირდებოდი. მაგალითად, აქ არის ერთი თავი, ჯიმ შერის ოთახი. ეს არის შედევრი. ოთახის აღწერილობა, საერთოდ რა არის ოთახი და როგორ ცხოვრობს იქ ადამიანი. თვითონ კოღო, ეს კოღოა, რომელიც უკანასწრებად სიყვარულს თესავს. და ეს კარგად არის აქ გამოცემული, რომ შენ სასამართლოს უწყობენ კოღოს, აღმოჩნდა, რომ კოღო უამრავი ადამიანი დაავადდა სიყვარულით. და საერთოდ სიყვარული, ჩვენ ვიცით, რომ სიყვარულით არის შექმნილი მთელი სამყარო. და კოღო არის კოსმოგონიური გმირი, მე ვფიქრობ. აი ესეთი მითოლოგია აქვს ჩვენს ერლმს. მე მიხარია, რომ ის წარმოადგენდა და ეს წიგნი არსებობს ქართულ ენაზე. მე ახლა მინდა წაიკითხოთ ერთი პატარა აბზაცი, უფრო სწორად აბზაცზე ნაკლები. მე რომ ზედ მიწევნით, პატიოსანი და გულწრფელი არ ვიყო, ვერასოდეს მიხვდებოდით, რომ თქვენ სულ სხვა რამეს კითხულობთ, ხოლო მე სინამდვილეში სულ სხვა რამეს წერ. ყველაფერთან ერთად ძალიან მეძინება. ვზივარ მაგიდასთან და დავცხერი თეთრფურცელს. თავი ხელებში მაქვს ჩარგული. ეს ცარიელი ფურცელი საუკეთესოდ გამოხატავს იმას, რაც უნდა თქვა, არაფერი მაქვს სათქმელი. რა კარგი დრო იყო, როცა ჩემს ნაწერებს პირველად ცეცხლავდი წასაკითხად. ცეცხლი მშვენიერი მკითხველია, ყურადღებიანი კორექტორიც, ყველა შეცდომას ასწორებს. ახლა კი რა ვქნა? არ ვიცი, მე ხომ მისი ავსება მომიწევს. იმის უფლებაც კი არ მაქვს, რომ მოაზრობა დავწერო. ადრე ძალიან კარგად გამომდიოდა ეს, მაგრამ ამოვწურე ჩემი შესაძლებლობები და ახლაველი აზრებს, მაგრამ აზრები დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა გამომცემლობა სიესტას, ბატონ ზურაბს შესანიშნავი წიგნის წარდგენისათვის. ერლო მახვლედიანის კოღო ქალაქში.